არ შეიძლება საქართველოში იყოს წარწმეული ბიზნესები და ბოლოს და ბოლოს წერტილი უნდა დაესვას ამას. ადამიანმა, რომელმაც შექმნა ეს კომპანია და ჩამოაყალიბა და ფაქტიურად უკანონო წარსულს უნდა დაუბრუნდეს. ჩვენ არა მარტო ელიტ ელექტრონიქსთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ გითხრათ, კონსტანტასთან დაკავშირებით, მაგნატთან დაკავშირებით და სხვა კომპანიებთან დაკავშირებით ვამზადებს გავს ანგარიშებს და ეს ანგარიშები წარედგინება საზოგადოებას. აქ იქნება ქრონოლოგიურად წარმოდგენილი ყველა დეტალები. მე მინდა ჩვენ იურის აგრეთვე უფლებადამცვთა გაერთიანების ნინო ნიავაძესაც გითხრათ MTV-ის ბანკთან დაკავშირებით და უშუალოდ ელიტ ელექტრონიქსის, როგორც ბატონმა ნიკოლოზმა მოგახსენათ, საკუთრების და აქედან გამომდინარე ბიზნესმენ აზორ ქოქოლაძის კერძო საკუთრების თაღლითური გზით ჩამორთმევის სქემაში ძალიან დიდი მნიშვნელობა უკავია სააქციო საზოგადოება TBC ბანკს. TBC ბანკმა შეძლო და 2009 წლის ჯერ კიდევ 2009 წლის 15 სექტემბერს საქალაქო სასამართლოს სრულიად უკანონო და უსაფუძვლო გადაწყვეტილების საფუძველზე მოახდინა მართვის უფლებით ხელში ჩაგდება. ანუ კომპანია ჩაიგდო ხელში. თუმცა მასზე სრულ კონტროლს ვერ ახორციელებდა, რადგანაც მის მენეჯმენტში ვერ მოდიოდა და ეგრეთ წოდებული თავისი ნდობით აღჭურვილი პირი იქ ვერ განათავსა. გაიხსნა რეაბილიტაციის წარმოება ელიტ ელექტრონიქსზე, თუმცა ყველანაირად ხელი შეუშალა TBC ბანკმა ამ პროცესს, რომ დასრულებულიყო შედეგობრივად დადებითად და აზორ ქოქოლაძეს განუცხადეს, რომ მას უნდა დაეტოვებინა თავისი ადგილი მენეჯმენტში, თუმცა ამაზე უარი მიიღო TBC ბანკმა. შემდგომ ხდება ძალიან ცნობილი მოვლენა ელიტ ელექტრონიქსზე, ანუ იქ ჩატარდა სპეცოპერაცია, რომლის შედეგადაც ბიზნესმენი აზორ ქოქოლაძე ჩამოშორებული იქნა მენეჯმენტიდან და საერთოდ კომპანია დაატოვებინეს. ამის შემდგომ TBC ბანკი მოქმედებდა ფარულად, ანუ ახლად დანიშნული მენეჯმენტის საშუალებით მან კარგად მოახდინა აქციების შეფასება, როგორც ბატონმა ნიკოლოზმა ახსენა 116,000 ლარად და მისი გასხვისება იგივე TBC ბანკზე. თუმცა აღნიშნავდნენ, რომ რთული პროცესი იყო და ვერ მოახდინეს შესაბამისი ინვესტორის მოძიება და ასე შემდეგ და ეს იმ დროს, როდესაც TBC ბანკი აცხადებდა, რომ თითქოს მილიონობით ლარი ჰქონდა ელიტ ელექტრონიკს დავალიანება. შესაბამისად, ალბათ სხვაობა შეფასებულ აქციებსა და მის დავალიანებას შორის ძალიან დიდია და თვალსაჩინო. აზორ ქოქოლაძემ მოგვიანებით შეიტყო აქციების ამოდენობით შეფასების შესახებ და განაცხადა კიდევაც და შესთავაზა მათ 3-ჯერ მეტი, ვიდრე ეს თანხა იყო, თუმცა მისი შეთავაზება უპასუხოდ დარჩა და ბოლო მოვლენა, რომელიც მნიშვნელოვანია და სრულდება ფაქტიურად ელიტ ელექტრონიქსის თაღლითურად მისაკუთრების სქემა, ეს არის 2010 წლის 3 აგვისტო, როდესაც ხდება ბიზნესმენის დაპატიმრება. TBC ბანკი ამ შემთხვევაში ფიგურირებს ამ საკითხში და რა მტკიცებული აქვს რეალური რაც ის დანაშაულის გამოსვლას ინტერესის ბანკი გასაგებს უნივერსიტეტის საქართველოს შემთხვევაში მენეჯმენტში შედის. ეს არის გათვალისწინებული ხელშეკრულებით წარმოჩენილი. მოგახსენებთ, ანუ პირველ რიგში არსებობს კადრები უგულავასთან დაკავშირებით, მინდა მოგახსენოთ, გიგი უგულავამ ჩაატარა შეკრება, მას ეს არის სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება. არავითარი უფლება ქალაქის მერს არ ქონდა, როდესაც იყო ეს იყო 2009 წლის 25 აგვისტოს არსებობს სატელევიზიო კადრები, თქვენ შეგიძლიათ ეს ინტერნეტში ნახოთ კიდევაც, ეს არ არის დახურული ინფორმაცია, სადაც გიგი უგულავა ამბობს, რომ ესე იგი ამ კომპანიას ვერ მართავს მმართველები, ანუ ეს ელიტ ელექტრონიკის მმართველები, საჭიროა რომ ეს კომპანია გადავიდეს ბანკის მიერ დანიშნული აღმასრულებელი საბჭოს ხელში და ეს ინფორმაცია გავრცელდა სატელევიზიო საშუალებებით და ეს იყო გიგი უგულავას სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება. არავითარი უფლება მას ამის არ ჰქონდა და აქედან ჩანს, რომ აქ იყო მთელი ვერტიკალი ხელისუფლებისა ჩართული ამ კომპანიის წინააღმდეგ. იმიტომ რომ ეს ამას ჰქონდა ძალიან დიდი ბრუნვა ამ კომპანიას და თქვენ კარგად მოგიხსენებათ, რომ სააკაშვილის რეჟიმის პირობებში არ უნდა დარჩენილიყო ისეთი სტრუქტურა, რომელიც მათ გარკვეული კონტროლის ქვეშ არ იყო. აქედან გამომდინარე გიგი უგულავამ პირდაპირ მიანიშნა ამის შესახებ და ზუსტად იმავე დღეს
ზუსტად იმავე დღეს TBC ბანკმა განახორციელა შეტევა, ესე იგი ელიტ ელექტრონიქსის მიმართ, როდესაც ჩვენ TBC ბანკთან დაკავშირებით საუბრობთ. რა თქმა უნდა, ეს არის გამოძიების დასადგენი, მაგრამ აქ არის კონკრეტული ფაქტები. კერძოდ ის, რომ რეალურად ადამიანს ეუბნებიან, რომ შემლა დათმო შენი წილი, შემდგომში შედიან ხდება ესე იგი საჯარო რეესტრში რეგისტრაცია, ანუ წილების გადაფორმება და შემდგომში აზორ ქოქოლაძეს ჰქონდა იქ გადაწყვეტილებების მიღებისათვის წესდებაში ჰქონდა ჩაწერილი 75%. ანუ რაღაცა ცვლილებები რო განხორციელებული იყო ელექტრონიკში, იყო 75% საჭირო. და ვინაიდან ეს ვერ მიიღეს, შემდგომში ელიტ ელექტრონიქს TBC ბანკმა აზორ ქოქოლაძეს კატეგორიულად მოსთხოვა, რომ რეალურად დათმობილიყო 75% წილისა. შემდგომში აგრეთვე იყო მუქარები, ეს ყველაფერი არის აღნიშნული აი ამ იმაში რა ქვია დასკვნაში. TBC ბანკის მხრიდან შეფასებული ეს აქციები 116,000 ლარად არ იყო ძალიან უმნიშვნელო და როდესაც ისინი საუბრობენ, ანუ ჩვენ როდესაც საუბრობთ TBC ბანკის როლზე ამ შემთხვევაში, შეგნებულად მიიყვანეს კომპანია ესეთ სიტუაციამდე, ვინაიდან მათი დანიშნული მმართველები არ იხდიდნენ სესხით გათვალისწინებულ პირობებს, როდესაც არა იხდიდნენ. არა, იცით რა შეასახმე, მიუხედავად იმისა პრობლემები შეიქმნა TBC ელიტ ელექტრონიქს არ დროს არ დაუგვიანებია სესხით გათვალისწინებული ვადაგადაცილება არ ქონია. ერთადერთი ვადაგადაცილება აზორ ქოქოლაძეს ჰქონდა მაშინ და რამდენიმე დღით ვადაგადაცილება. კრედიტ ესე საკრედიტო ისტორია ელიტ ელექტრონიქს ჰქონდა სუფთა. არც ერთი დავალიანება არ გაჩნდა. ერთადერთი რამდენიმე დღიანი დავალიანება იყო, როდესაც მიდიოდა ეს კომპანიიდან და დავალიანებები გაჩნდა მაშინ, როდესაც აღნიშნულ კომპანიაში შევიდა TBC ბანკის მიერ დანიშნული ხელმძღვანელი პირები მმართველობაში. აი მაშინ გაჩნდა უკვე დავალიანებები და მიეცა უკვე საშუალება TBC ბანკს ეთქვა, რომ აი ეს კომპანია ვეღარ იხდის თანხას და თანხები, ანუ ეს კომპანია აგრძელებდა მიუხედავად იმისა, გასაგებია ომის პერიოდი იყო, რეალურად მაინც ამოვიდნენ იქიდან პრობლემები და თან იცით რა მინდა გითხრათ კიდევ. სოფლიო ბანკთან მოლაპარაკებები მიმდინარეობდა, როდესაც ეს შეტევები იყო დაწყებული და უნდა ესე იგი დაფინანსება დაწყებული იყო და აი შემოწმებას, როდესაც ახორციელდება საგადასახადო, დალუქული იყო ამ დროს ეს მაღაზიები იმ პერიოდში. ანუ ჩვენ და რეალურად არ მისცეს საშუალება კომპანიას, რომ უამრავი თანხები შემოსულიყო. თანხები როდესაც შემოვიდოდა სოფლიო ბანკიდან, ვერავითარი სქემა ვეღარ განხორციელდებოდა აღნიშნული კომპანიის წინააღმდეგ, მაგრამ მაშინ სქემა იყო მარტივი. როდესაც შენ საგარანტიო ფურცელს იღებ 55% ხდება შემდგომში ჩანაცვლება 55% უზრუნველყოფა და მანამდე და ამ 7 მილიონზე გაიცემა საგარანტიო ფურცელი, ხო და რამდენიმე ხნით ადრე, ერთი წლით ადრე 1 მილიონზეც არ იძლევის საგარანტიო ფურცელს, აქ არის უკვე ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ხდება და იცით რა შეასაქმე, ჩვენ არ ვართ რა თქმა უნდა გამოძიება ამ ეს მასალები უნდა გამოიკვეთოს, მაგრამ აქ არის ძალიან ბევრი თანხმედრა. არის კონკრეტული ქმედებები, რომ ეს კომპანიაში სასამართლოს შედგო პროკურატურასაც მიმართ ტექნობუმი, როდესაც გაკეთდა იქ ტექნობუმის მიმართ განხორციელდა შეტევა, რეალურად ამ კომპანიაში დასაქმებულმა ხალხმა გადაინაცვლა ტექნობუმში და ტექნობუმის და უამრავი ადამიანი თანამშრომელი დაჭერილი იქნა. როგორ დიახ რატომ დაიჭირა მაინდამაინც ქოქოლაძე საგარანტიო ჭირდებოდა TBC ბანკთან საქმე კითხულობით მოხდა TBC ბანკი არა ეს პირადი არა ეს ურთიერთობა გააჩნდა ამ ბანკთან ამ კომპანიას გააჩნდა ურთიერთობა, იმიტომ რომ ეს ლითადრებო არაძლევდნენ ამ ეკრედიტის საგარანტიოს ნუ მოძიებ არა რატომ შეიძლება ის საქმე თანხა და მაინდამაინც იცით რა შესაძლოა, როდესაც როგორ სხვა ბანკი უბრალოდ არ მისცემდა გარანტიას და TBC ბანკი აღმოჩნდა ზუსტად ხელისუფლებასთან შეთანხმებული ბანკი, რომელიც აი ამ საბანკო გარანტიას მიაწვდით. იცით რა, როდესაც კომპანიას, როდესაც თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ დიდი სესხების გაცემა 7 მილიონის სახით არ ხდება ესე მარტივად. ანუ გაიცეს ესე იგი ბანკების მხრიდან. ამ კომპანიას ქოქოლაძეს ჰქონდა სოფლიო ბანკთან მოლაპარაკება და ეს მოლაპარაკება ჩაუშალა საგადასახადო, ვინაიდან აუდიტი შევიდა, ის სოფლიო ბანკი ითხოვდა დოკუმენტაციას და აღნიშნული დოკუმენტაცია ვერ იქნა ამოღებული, იმიტომ რომ რეალურად მაშინ მოხდა ფაქტურად აი შესვლა მთლიანად ამ კომპანიის გაჩერება იმ მომენტში და რეალურად ამ თანხის გაცემა ამ 7 მილიონის იმიტომ მოხდა ბანკიდან, TBC ბანკიდან, რომ რეალურად მაშინ სხვა აღნიშნულმა ბანკმა იკისრა ეს ვალდებულება. სამწუხაროდ მაშინ
ქოქოლაძისთვის უცნობი იყო თუ რა ზაკული გეგმას აამოქმედებდა TBC ბანკის მაგრამ რეალურად იცით რა, როდესაც შენ და იცით რაშია საქმე, ეჭვები შეიძლება არსებობდა რაღაცა, მაგრამ ეხლა როდესაც მე შეიძლება ბევრი რაღაც, ჩვენც ეხლა ბევრი რაღაც ეჭვები გვაქვს, მაგალითად პრემიერ-მინისტრის დაღუპვასთან ეხლა სხვა თემა არის, მაგრამ რეალურად ამათ მტკიცებულებები ჭირდება. რეალურად ეს შენ კომპანია გიხდი 7 მილიონს, შენ რო ხარ მართალ იცი რომ გადაიხდი ამ იმას და რეალურად თუ კი სამართლიანი სასამართლო იქნება, თუ კი საგადასახადო 14 მილიონით რო დააჯარიმა სხვათა შორის აღნიშნული კომპანია ეს просто 7 მილიონით რო და განახევდა შემდგომში და ის რომ განახევრა იგივე პირობები ეწერა ანუ განახევრები და წესით ის დანარჩენიც უნდა გადახდილიყო და გაუქმებულიყო ის დავალიანება რაც დაეკისრა და ეხლა ის რომ რატომ აიღო მაგალითად მადამაის TBC ბანკისგან რომ აი 1 წლით ადრე არ იქნა ეს გაკეთებული რეალურად ეს ცოტა რთულის ის არის რა ქვია იმიტომ რომ ეხლა არავინ არ იცის კი შენ არ გადგეს მაგრამ შენ რო იწინასწარმეტყველო რომ ეს შემდგომში შეეკრება ხელისუფლებას და აი ესეთ ზაკულ გეგმას ამოქმედა და ცოტა რთული საქმე იყო, იმიტომ რომ მაშინ მართლა როდესაც კომპანია იყო წარმატებული, უამრავი ხალხი ყავდა დასაქმებული, აი ესეთი გეგმის ამოქმედა. ჩვენ ახლა სიმართლე რო გითხრათ, მასე რო ვილაპარაკოთ, საერთოდ უნდა დაეხურა მას ეს კომპანია, იმიტომ რომ აი იმ პირობებში, სააკაშვილის რეჟიმის პირობებში, ბევრმა თავისი ბიზნესები დაკეტა და წავიდა, იმიტომ რომ რეჟიმთან თუ არ თანამშრომლობდი, რეალურად მაშინ მასე რომ იყო და აი ესეთი გადაწყვეტილებაც უნდა მიეღო. ყველაზე კარგი გამოსავალი ეს იყო და სხვათა შორის ჩვენ მაგაბავში რეალურად ბევრი ბიზნესმენს ეუბნები და ამ შემთხვევაშიც გავკვლევ, მაგრამ ეხლა როდესაც ადამიანი ასობით ადამიანი ყავს დასაქმებული, არის წარმატებული კომპანია, ცოტა ძნელი არის აი ეს დახურვა, გადატანა, გადმოტანა და რეალურად ყველაზე მარტივი გამოსავალი მაშინ ეს იყო გადარჩებოდა კომპანია და თქვენ კარგად მოგეხსენებათ აზო ქოქოლაძე აი ამის გამო შემდგომ როდესაც ციხიდანაც იბრძოდა დაპატიმრებულიც იქნა და ელიტ ელექტრონიკის და ტექნობუმის თანამშრომლებიც იქნა დაჭერულები ანუ აქ მარტო ის კი არ არის რომ რეალურად ამ კომპანიის მიმართ რაღაცა მარტო სასამართლოებით გზით მიდიოდა ბრძოლა მიდიოდა სხვა მეთოდებით შემდგომ თქვენ არ დაგავიწყდეთ რომ ელიტ ელექტრონიკის საწყობით დაიწვა რამდენიმე დღით ადრე გააფრთხილეს ჩვენ ხომ არ ვიძახით რომ ხელისუფლებამ დაწვა TBC-მა ძალიან საეჭვო ვითარებაში დაიწვა ელიტ ელექტრონიკის საწყობი და 9 მილიონი ზარალი მიაყენეს კომპანიამ. ანუ ელიტ ელექტრონიკის უთხრეს, გააფრთხილეს, რომ რეალურად მას ექნებოდა პრობლემები. და შემდგომში არც ერთ მოლაპარაკებაზე TBC ბანკი აი სინქრონულად მოქმედებდა ხელისუფლებასთან. მაინდა-მაინც TBC ბანკიდან სხვა ბანკიდან რომ აიღო ამას ეს ამ შემთხვევაში ეს სქემა განხორციელებდა თუ არა, მაინტერესებს. მეორე არის რომ როშოში წერია რომ უნდა შეექმნა საწარმო, სადაც ანუ ამ ტექნიკას აწყობდა და დაასაქმებდა ხალხს. ანუ და კიდე დამატებით 15 მილიონს გადაეყიდა ბიუჯეტის სასარგებლოდ. ანუ ეს დათმობა იყო თვითონ კომპანიის საგადასახადო ჩავერთვები ამ ნაწილში. საგადასახადო მინდა გითხრათ რომ ყველა ბანკის საგარანტიო წერილს რა თქმა უნდა არიღებს მას აქვს შერჩეული სანდო ბანკები რომლიდანაც აიღებს მხოლოდ და მხოლოდ საგარანტიო წერილს შეეხებოდა ძალიან დიდ თანხას ეს იყო 7 მილიონი ლარი TBC ბანკი გახდათ ელიტ ელექტრონიკსის ერთ-ერთი პრიორიტეტული მომსახურე ბანკი შესაბამისად აი ამ სქემის დასახვა ძალიან მარტივი იყო სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოსა და TBC ბანკის მიერ ანუ მე მგონი ნათელი ხდება აი ამ სიუჟეტით რატომ იყო TBC ბანკიდან აღებული საგარანტიო წერილი და რატომ იყო ზუსტად თანხმობა გადასახადო ორგანოდან რომ სწორედ ამ ბანკის საგარანტიო წერილი დებულიყო მასთან. და დავით კეზერაშვილი სხვათა შორის მე შემდგომში დავით ეს ეხა დღესაც ოფშორ ზონაში დარეგისტრირებული ევროპული ფირმები ფლობენ ამ კომპანიას, როდესაც დავით კეზერაშვილი ხდებოდა ვესტელის და სხვა კომპანიებს წარუმატებლად პირდაპირ აცხადებდა ელიტ ელექტრონიკის წარმომადგენლებს. აქ არის გამოკვეთილი ქვაკუთხედი. კეზერაშვილი, მაშინდელი შემოსავლების სამსახურის უფროსი, TBC ბანკი, ქალაქ თბილისის მერი გიგი უგულავა და ნუ ხელისუფლებისგან ეს ახლა სააკაშვილის გარეშე რა ხდებოდა ეს დაკვეთა თქვენს კარგად მოგეთ. მაგრამ აქ საუბარი ახლა იმაზე კი არის რომ რეალურად რომ უნდა ცოდნოდა და რაღაცა და ისა. თქვენ კარგად თქვა ნინომ რომ დიახ არა, მინისტრები არ იყო, რახან ჩვენ ეხა ანზო მინისტრებზე საუბარი აქ ზედმეტი აქ იყო სქემა, რომელიც უნდა განხორციელებდეს. და იცით რა ანზო ქოქოლაძეს ეხლა რო ცოდნოდა რა თქმა უნდა რომ რეალურად ესეთი რაღაცა ხდებოდა მის მიმართ და ციხეში დაიჭერდა მის კომპანიასთან, მართლა გაიტანდა ამ ბიზნესს და რეალურად რაღაც სხვა მეთოდს აერჩევდა, რეალურად დაფარავდა ამ თანხას და მაგრამ შემდგომში იცით რა ხდება რომ აქ რეალურად საქმე რაშია რომ
ვერავინ ვერ წამოდა. TBC ბანკს ეხლა ურთიერთობა რო ქონა, მაშინ არ ქონდა, მაგრამ ხელისუფლების დაკვეთა როგორია, რომ შეიძლება შენ თანამშრომლობ რაღაცა კომპანიასთან, ხარ, მაგრამ შემდგომში, როდესაც ხელისუფლება შენ გიბრძანებს და ამის რაღაც იკვეთება, რომ შენ უნდა შეასრულო მისი დაკვეთა, უნდა შეასრულო თუ კი ხარ ჩართული ამ სქემაში. ამიტომ თავიდან ის საგარანტიო ფურცელი რო გაიწეს, შეიძლება საერთოდაც არ გქონდა TBC ბანკს ესეთი გეგმის განხორციელი, ანუ ესეთი მიზანი, მაგრამ შემდგომში ამოქმედა, იმიტომ რომ რეალურად როდესაც ხელისუფლებასთან დაახლოებით ბიზნესმენები არსებობენ, შემდგომში ისინი უკვე ვეღარ ითამაშებენ დამოუკიდებელ თამაშს და იძულებული არიან ითამაშონ ის თამაში, რომელსაც ხელისუფლება უძანებს. და ჩვენ, რა თქმა უნდა, როდესაც ვამბობ აი რაღაც კონკრეტულ ფაქტებზე, გვაქვს ჩვენი საფუძვლიანი ეჭვი და კონკრეტული ფაქტების გამომდინარე იძლევა აი ამ დასკვნების საფუძველს და ეს უკვე გამოწვია. ამ კომპანიას, ეხლა ჩვენ ამ კომპანიის ადვოკატები არა ვართ, რა თქმა უნდა, თქვენ ერთი რამე იცოდეთ, ჩვენ TBC ბანკის პოზიციაც ვიცით და ერთი რეალურია, რომ აქ გამოძიება უნდა გამოკვეთოს და აქ ეხლა თქვენ თუ წაიკითხავ არის 36 თუ ფურცელი, ქრონოლოგიურად არის. ანუ თქვენ თუ რას დარწმუნდებით, რომ ნამდვილად TBC ბანკი ჩართული იყო ამ სქემაში, იმიტომ რომ ესე არ ხდება რა, იმიტომ რომ ყველაფერი იყო ძალიან ჯაჭვურად გაკეთებული. შემდგომ იქ საგადასახად ცვლილებები მოხდა კანონმდებლობაში, საეჭვოდ დაემთხა ეს კანონმდებლობაში ცვლილების განხორციელება და ეს იყო აი ამ ელექტროტექნიკის და აი ამ საბითუმო კუთხით ყველაზე მსხვილი კომპანია Elite Electronics. და რეალურად ხელისუფლებას ნამდვილად არ აწყობდა ისეთი კომპანიის არსებობა, ანუ ეჭვები რომ ის ოპოზიციას დააფინანსებდა, ან სხვა მიმართულებით გაუშვებდა ამ ფულს, არ აძლევდა. მის დაქვემდებარებაში უნდა ყოფილიყო ყველა კომპანია და ამიტომაც ამოღებული იქნა ეს Elite Electronics-ი ხელისუფლების მხრიდან და განხორციელდა მასზე შეტევა და ჩვენ ვფიქრობთ რომ ეხლა ამ ხალხს Elite Electronics Strasbourg-შიც აქვს საქმე გაგზავნილი, მე რამდენადაც ვიცი და ესეა და აგრძელებენ ბრძოლას იქ სასამართლოშიც, პროკურატურაშიც აპირებენ და ნუ ეს ჩვენ ნამდვილად არ ჭირდება მათ დაცვა, მაგრამ აქ უბრალოდ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მსგავსი დათმები დაიდება სხვა კომპანიებზე. TBC ბანკის მიმართ კითხვები არსებობს კონსტატაციასთან დაკავშირებითაც და ამაზე ჩვენ დავდებ. აგრეთვე მაგნატი გალფთან დაკავშირებით როგორ აღმოჩნდა. ანუ ყველა იმ კომპანიაზე ჩვენ დავიწყებთ შესწავლოთ. უბრალოდ ეს იყო პირველი Elite Electronics-ი ყველაზე მაინც გახმაურებული თემა. რა თქმა უნდა, რო არ გაწდა ეს პიროვნება, რეალურად იბრძოდა ამ კომპანიისთვის, რამდენჯერმე იყო მის მიმართ, რომ ის დანებებული იყო და გაჩერებული იყო. ეხლა ყველამ ამოვიდგა ხმა, ენა და ეხლა ყველა რო ალაპარაკდა. გაიხსენეთ ქოქოლაძე. ციხიდანაც იბრძოდა ეს პიროვნება. ჩვენთვის ეს ადამიანი პირველად იმიტომ გავაკეთეთ ეს დაქტორო, დასაფასებელი ადამიანი. ეს ადამიანი ციხეშიც იბრძოდა და ციხიდან და დაპატიმრებამდე რამდენიმე საათით ადრე ჩაწერა მიმართვა ტელევიზიით და მოუწოდა ტელემაყურებლებს, რომ რა სქემა მოქმედებდა მის წინააღმდეგ. ამიტომ არის დასაფასებელი. ეხლა ყველანი, როდესაც და ძალიან კარგია ეხლა ვლაპარაკობ, მაგრამ ეს კაცი იძახდა მაშინაც, როდესაც იყო ძალიან ცუდი მდგომარეობა ქვეყანაში. აი მაშინაც აგრძელებდა ბრძოლას. აქედან გამომდინარე თქვენ რომ გასვამთ კითხვას, იმიტომაც არის ეს კითხვაზე პასუხი ეს არის, რომ ამიტომაც მოხდა ეს კაც ციხეში და მოხდა მისი ნათესავებიც კიდე. მისი ახლობლები ტექნობუმიდან, Elite Electronics-იდან, რომ ეს ადამიანი ვერ გატეხეს. და ვერც გატეხენ, იმიტომ რომ რეალურად ეხლა მით უმეტეს უფრო მეტი საშუალება, რომ დაებრუნოს ეს კომპანია. არა, შეწყალებაზე იძახი თქვენ? დაბეღა თქვენ როგორ ფიქრობთ ეხლა ამ კომპანია ამ ხელა შეტევა ეხლა ბოდიშ და კეზერაშვილის დონეზე წდებოდა და მარტო ქალაქი ბერის უგლა სააკაშვილი ბოდიშ და შენობა არიღებებოდა მის გარეშე და ეხლა ამ ხელა შეტევა რა თქმა უნდა სააკაშვილის გარეშე არ ხდებოდა და ბოლოს ეს ადამიანი იმაზეც იყო თანახმა ეს დააკისრებული ჯარიმა გადაეხადა ნაწილ გამინაწილეთო სამი და მე აპირებდა ამ კუთხით ბრძოლას, მაგრამ ამაზეც არ წავიდნენ, არაფერზე არ წავიდნენ ესენი, იმიტომ რომ ნუ ეს კომპანია წაართვეს Elite Electronics-ი რეალურად ხო წაართვეს და გადავიდა, ხო? თვითონ მიიღო რომ გამოაცალა ადამიანს ხილი ობიექტი, რომელთაც ფიქრობდა რომ ხო 274 მილიონი იყო, აგერ ჩემმა კოლეგამ შემახსენა და ამ ადამიანმა სხვათა შორის ეხა არ მიყვარს თვითონ არ ლაპარაკობს.
სამაჩაბლოში განახორციელა არამერთი საქველმოქმედო ღონისძიება. იქ ცხინვა სამაჩაბლოში მაღაზიები და შემდგომ ეს განადგურდა ყველაფერი და არაშერთი ფესტივალი, საქველმოქმედო კონცერტები. ახლა ამაზე არ ვსაუბრობ ჩვენ და ეს სხვა თემა არის, მაგრამ რეალურად ეს ადამიანი ზნეობრივადაც და მორალურადაც სუფთა ადამიანია, გესმით? ვერავინ ვერ იტყვის, აი რაღაცა შავი წერტილი ამ ადამიანის ისტორიაში არსებობს. თორე იტყოდნენ კი როგორ? არა, ეს ჩარეცხილი ხალხის ის გააკეთა ამან. თქვენ თუ გახსოვთ ეს იყო იმ ადამიანების რაღაც საქველმოქმედო კონცერტებს ნაციონალებს არ უწყობდა ნამდვილად.